Ჩვენ უბრუნდებით პარლამენტს, სადაც ფინანსთა მინისტრი საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის სხდომაზე 2013 წლის ბიუჯეტის პროექტს წარადგენს ნოდარ ხადუშს დაახლოებით 1 საათში ელოდებიან საკანონმდებლო ორგანოში. თემას კი ჩვენი კორესპონდენტი თამთა ჯანაძე განაგზობს პირდაპირ ეთერში. თამთა, ვრცელდება ინფორმაცია, რომ საპარლამენტო უმცირესობა უბრუნდება საკანონმდებლო ორგანოში მუშაობას. Техсосо, рандомными дгиани тайм-аутის შემდეგ საპარლამენტო უმცირესობა მუშაობის შეულ რეჟიმს დაუბრუნდა. ჩვენ საშუალება გქონდა გავსაუბრებოდით საპარლამენტო უმცირესობის ერთ-ერთ წარმომადგენელ ზურა მელიქიშვილს, რომელმაც ჩვენთან საუბარში განმარტა ის მიზეზები, რის გამოც დროებით ტაიმ-აუტზე საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლებმა უარი თქვეს, მან ასევე ისაუბრა 2013 წლის ბიუჯეტზეც. როდესაც ჩვენ გარკვეულწილად გავეცანით ბიუჯეტის იმ პროექტს, რომელიც არის შემოტანილი, ბუნებრივია ჩვენი განცხადებები დავაკეთეთ იმას დაკავშირებით, რომ თელიქ შემთხვევაში არის პოლიტიზირებული აღნიშნული დოკუმენტი, თუმცა იმ დაპირებებიდან გამომდინარე, რომელიც ქართულ ოცნებას ჰქონდა, უკვე კომენტარები განახორციელა უშუალოდ ქართული ოცნების თითოეულმა წევრმა და ყველა კარგად ხედავს, რომ ეს ბიუჯეტის ეს ვარიანტი ნამდვილად არ შეესაბამება იმ დაპირებებს, რომელიც იყო გაცხადებული მათ. დღეს განმავლობაში პარლამენტში განხილვის ერთ-ერთ ძირითად თემას კვლავ 2013 წლის ბიუჯეტი რჩება. დაახლოებით 1 საათში საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის სხდომაზე ფინანსთა მინისტრი ნოდარ ხადური ბიუჯეტ 2013 წლის ბიუჯეტის პარამეტრებს წარუდგენს დეპუტატებს. აქვე გატყვით იმასაც, რომ ცნობილია დეპუტატთა თითქმის უმრავლესობის აზრი 2013 წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით. ისინი აცხადებენ, რომ 2013 წლის ბიუჯეტის პროექტი არის ნაჩქარევი და ის საფუძვლიან დამუშავებას საჭიროებს. ძველი მთავრობის მიერ მომზადებული ბიუჯეტი უკვე თვისობრივად შეიცვალა და ხალხზე ორიენტირებული ბიუჯეტი გახდა. მასში მნიშვნელოვნად არის შემცირებული ადმინისტრაციული ხარჯები და გაზრდილია ჯანდაცვის, განათლების, საპენსიო უზრუნველყოფის სახსრები, გაზრდილია სოფლის მეურნეობის დაფინანსება, ანუ ყველა ის მიმართულება, რომელზეც ჩვენ საუბრობდით. ბიუჯეტი არის ფორმალური ბიუჯეტი, რომელიც შემოტანილი იქნა მხოლოდ კანონის დადგენილი ვადის დაცვის მიზნით. ზუსტად მოხდა, რომ საბიუჯეტო პროცესს დაემთხვა არჩევნები, ახალი მთავრობის ფორმირება და ახალი მთავრობის ფორმირების იმ ვადებმა, რაც იყო, არ მისცა საშუალება ახალ მთავრობას ახალი ბიუჯეტი შეედგინა სწრაფად. მაგრამ კანონის მოთხოვნა იყო, რომ 5 ნოემბრამდე უნდა შემოსულიყო და სწორედ ეს ნორმა იქნა დაცული. მაგრამ რეალური ბიუჯეტი იქნება ნოემბრის ბოლოს. 20-ე პარლამენტში დაგეგმილია ბიუროს ხდომა, სადაც ჩვენს ხალხთან არსებული ინფორმაციით დეპუტატები განიხილავენ ამნისტიის შესახებ კანონს. საქართველოს პარლამენტიდან თამთა ჯანაძე საუბრობდა.